მოგესალმებით, არჩევნებიდან უკვე ერთ კვირაზე მეტია გასული და უფრო და უფრო ნათელი ხდება იმ კანონდარღვევების მასშტაბი და სიმძიმე, რაც ჩაიდინა და ჩადის დღევანდელი მთავრობა ამ არჩევნებზე, რომელსაც არ მისცა ჩვენს ამორჩევლებს საშუალება, რომ თავისუფლად და სრულად გამოეხატათ საკუთარი ნება. ერთ-ერთი ასეთი მაგალითია ის თუ როგორ ეხმარება და დაეხმარა CSKO და მთავრობა სასამართლოებთან ერთად ღიად პრორუსულ ძალას გადაეკვეთა 5%-იანი ბარიერი. ჩვენ რა თქმა უნდა პატივს ვცემთ ყოველი ამორჩევლის აზრს და ნებას, მათ შორის იმ ამორჩევლებს, რომლებმაც ამ კონკრეტულ ძალას პატრიოტთა ალიანსს მისცეს ხმა, მაგრამ გახსოვთ CSKO-ს პირველადი მონაცემებით ამ პარტიამ დააგროვა ხმების 4.97% და ვერ გადალახა ბარიერი. ამის შემდეგ CSKO-მ გააუქმა 7 უბნის შედეგები, ოღონდ არჩია ის უბნები, სადაც ამ პარტიას ჰქონდა ძალიან მცირე ან 0 ან 5 ან ძალიან ცოტა ხმებისა. ამ უბნების გაუქმებით CSKO-მ ხმების საერთო რაოდენობას გამოაკლო 3000 ხმაზე მეტი, ანუ შეამცირა 5%-იანი ბარიერის იმ ხმების რაოდენობა, რაც საჭირო იყო 5%-იანი ბარიერის გადასალახად, ისე რომ არ შეუმცირებია თავად ამ პარტიის ხმები, რადგან სწორედ იმ უბნებზე გააუქმა არჩევნების შედეგები CSKO-მ, სადაც ამ პარტიას ჰქონდა ძალიან მცირე რაოდენობა ხმებისა მიღებული, ზოგჯერ 0 ხმაც კი. მაგალითისთვის შეგვიძლია მოვიყვანოთ განმუხურის და ბათუმის 70-79-31 უბნის შედეგები. განმუხურში იცით რომ როცა მიმდინარეობდა თვლა, კომისიის თავმჯდომარე გაიქცა უბრალოდ უბნიდან და მდივანი, მაგრამ მიუხედავად ამისა ამ კონკრეტულ უბანზე არც ძალადობა ყოფილა, არც არავინ მოვარდნილა. სხვა უბნიდან მოვიდნენ კომისიის წევრები, დაეხმარნენ განმუხურის უბანს, რომ თვლა ნორმალურად დაემთავრებინათ, ოკუპაციაც ხელი მოაწერეს და დასრულდა ცივილიზებულად განმუხურში არჩევნები და გაიმარჯვა ნაციონალურმა მოძრაობამ, სადაც გააუქმა CSKO-მ არჩევნების შედეგები. ხოლო ბათუმის 70-79-31 ნომრით უბანზე შემაჯამებელ ოკმს არ ქონდა არც ერთი ხელმოწერა. საერთოდ არც ერთი ხელმოწერა არ ქონდა, მიუხედავად ამისა საოლქო კომისიამაც და შემდეგ უკვე სასამართლომაც, სადაც ჩვენი სარჩელი იყო შესული, ეს ამ უბნის არჩევნები მაინც ძალაში დატოვა, იმიტომ რომ აი ამ საერთო მათემატიკაში მათთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე მაგალითად დმანისის და მარნეულის 34 უბანზე ტექნიკური შეცდომა, რომელიც კანონის თანახმად ითვალისწინებს მხოლოდ ჯარიმას 500-დან 2000 ლარამდე, გამოიყენა არჩევნების შედეგების გასაუქმებლად, იქ უბრალოდ ფერადის ნაცვლად შავ-თეთრ ბლანკში შეავსეს, უბრალოდ არაკომპეტენტურობით გამოწვეული ტექნიკური შეცდომა იყო. ამ კონკრეტულ უბანზე ისე და ისე არანაირი ექსცესები არ მომხდარა და კანონი მკაცრად საზღვრავს, რომ აქ შეიძლება, ესე იგი, გამოყენებული იქნეს მხოლოდ ჯარიმა და კანონი არ ითვალისწინებს არჩევნების შედეგების გაუქმებას. ანუ ეს არის თვალში საცემი მაგალითი იმისა, თუ როგორ დაკავდა ხმების მანიპულაციით CSKO და სასამართლოები ყოველ ასეთ საქმეებზე და ჩვენ უკვე წავაგეთ 5 საქმე სასამართლოებში, მათ შორის ბოლნისის სასამართლოში, ბათუმის სასამართლოში, შესაბამის სააპელაციო სასამართლოებშიც არაფორმალური ინსტრუქციის თანახმად, რომელიც მიღებული ჰქონდათ მოსამართლეებს და სასამართლოებს იუსტიციის უმაღლესი საბჭოდან, ყველა მსგავს საქმეებს თავის თავზე იწერდნენ შესაბამისი სასამართლოს თავმჯდომარეები, იმისათვის რომ რაიმე სიურპრიზ ბრჭყალებში არ ქონოდა ადგილი და შედეგიც დადგა შესაბამისი. ასევე იცით რომ უკვე სხვა პარტიების უმრავლესობა საუბრობს ეგრეთ წოდებული მწვანე უბნების შესახებ, სადაც კომისიის სამწუხაროდ ყველა წევრი და ყველა დამკვირვებელი ან გაიყიდა და ან გატეხეს ისინი და ასეთი უბნების ასე თქვა საილუსტრაციოდ ძალიან ადვილი საჩვენებელი ასეთი უბნების არსებობა, თუ კი გვერდ-გვერდ გვაქვს ორი უბანი, სადაც ერთ უბანზე არის ადეკვატური შედეგი და მეორე უბანზე ოპოზიციას აქვს 0 ხმა ან ძალიან მცირე რაოდენობა ხმებისა. მაგალითად შეგვიძლია მოვიყვანოთ მესტიის 57 ოლქში მე-6 და მე-19 უბნებზე ნაციონალურ მოძრაობას მიღებული აქვს 0 ხმა
მაშინ როცა მე-7 და მე-20 უბნებზე, რომლებიც შესაბამისად ამ ორი უბნის ზუსტად გვერდით არიან განლაგებული, ნაციონალურ მოძრაობას მიღებული აქვს 35 და 32% შესაბამისად. ეს არის ერთი და იგივე სოფელში, ერთი და იგივე ადგილას, ერთი და იგივე სოციალური ფენის და ასე ვთქვათ თემის ხალხი ცხოვრობს ამ ორ უბანში და სტატისტიკურად ასეთი რეალობის ახსნა შეუძლებელია, ეს სწორედ მეტყველებს მასშტაბურ გაყალბებას. გარდა ამისა, მთელ მესტიაში ჩვენ არჩევნების დღეს მოვახდინეთ საზოგადოების ინფორმაცია, მაგრამ ახლა შემიძლია გავიმეორო, ზუსტად 8 საათზე ჩაქრა ელექტროენერგია, 9 საათის განმავლობაში იყო ჩამქრალი ელექტროენერგია, თან ისე, რომ ადგილობრივი მოქალაქეები, პარტიების წარმომადგენლები, დამკვირვებლები უბრალოდ ვერ პოულობდნენ კომპანია ენერგოპროს წარმომადგენლებს, პასუხისმგებელ პირებს, რადგან ყველა მათგანს გამორთული ჰქონდა საეჭვოდ ტელეფონი. ეს უკვე საკმარისი საფუძველი არის გამოძიების დასაწყებად და ამ პირების დასაკითხად, რაც ცხადია არ მომხდარა. გარდა ამისა, იცით რომ 57 ოლქში შედის 5 რაიონი, მესტია, ცაგერი, ლენტეხი, ონი, ამბროლაური და ყველა ამ რაიონებში გარდა ერთისა ოპოზიციას აქვს მიღებული 20-დან 30%-მდე, ხოლო მხოლოდ ლენტეხში მიღებული აქვს, რომელიც ახლა ლენტეხის რაიონი ცაგერისგან ახლა განსაკუთრებული სხვაობით, არც სოციალურად, არც კეთილდღეობის თვალსაზრისით არაფრით არ გამოირჩევა ასე ელექტორალურად რომ ვთქვათ. და ყველა ამ 4 რაიონში მიღებული გვაქვს 20-დან 30%-მდე, ხოლო მხოლოდ ლენტეხში რატომღაც მიღებული გვაქვს მხოლოდ 7%, რამაც საშუალება მისცა ქართული ოცნების კანდიდატს ბატონ ენუქიძეს, რომელიცაც კამპანია არ ჩაუტარებია, საკუთარ წარდგენაზე ხმა არ ამოუღია, სიტყვითაც არ გამოსულა, მიიღო 50%-ზე მეტი ხმებისა. აი ასეთი სურათი იხატება და იკვეთება, სულ უფრო მეტი მტკიცებულება ამოდის ზედაპირზე იმისა, რამხელა კანონდარღვევა ჩაიდინა ივანიშვილის ხელისუფლებამ, CSKOM და ახლა უკვე სასამართლოებმაც ქართული ხალხის ნების შესაცვლელად და იმისაც რომ ადეკვატურად ეს ყველაფერი არასახულიყო. ამ სიტუაციაში გავდივართ ჩვენ მეორე ტურებზე. ჩვენ ვაპირებთ რომ ვიბრძოლოთ ბოლომდე, ჩვენ ვაპირებთ რომ გავაკეთოთ ყველაფერი, რათა ასეთი ფაქტები აღარ განმეორდეს მეორე ტურებზე, რათა ივანიშვილმა არ მოიპოვოს სრული უმრავლესობა და კიდევ უფრო სწრაფად არ წაიყვანოს ქვეყანა უკან. ხედავთ რა დღეში არის ეროვნული ვალუტა და დღითი დღე ეკონომიკური სიტუაცია უარესდება. იცით რომ ჩვენ გვაქვს კამპანია პლუს ერთი კამპანია, ჩვენ მივმართავთ იმ 500,000 ადამიანს, ვინც ნაციონალურ მოძრაობას მისცა ხმა, თხოვნით რომ მათ ერთი ადამიანი, რომელიც არ ყოფილა არჩევნებზე, ან ნაციონალური მოძრაობისთვის არ მიუცია ხმა, დაარწმუნოს იმაში, რომ აუცილებელია მეორე ტურებზე მოსვლა და ოპოზიციისთვის, პროდასავლური ოპოზიციისთვის მხარის დაჭერა, ჩვენ ამას ვაკეთებთ და ბოლომდე ვიბრძოლებთ, იმიტომ რომ ვაცნობიერებთ იმ პასუხისმგებლობას, რომელიც გვაკისრია არა მხოლოდ იმ 9 მილიონი ადამიანის წინაშე, რომელმაც ჩვენ დაგვიჭირა მხარი პირველ ტურებში, არამედ ჩვენ გვაკისრია პასუხისმგებლობა ყველა იმ ადამიანის დამორჩევლის წინაშე, ვინც პროდასავლურ ძალებს დაუჭირა მხარი და ზოგადად ჩვენი ქვეყნის მომავლის წინაშე.